სხვადასხვა პარტიის დაჯარიმებული შემომწირველები და სისხლის სამართლის დანაშაული სავარაუდო შემთხვევები, რასაც პროკურატურა იძიებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახური საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის შუალედურ ანგარიშს აქვეყნებს. ხელშეთორდიას უწყობის ინფორმაციით, უკანონო შემოწირულობებისთვის დაჯარიმებულია პაატა ბურჭულაძის პარტიის 7 და პატრიოტთა ალიანსის 1 შემომწირველი. ამ მრჩეულთა მოსყიდვის რამდენიმე ფაქტს კი პროკურატურა იძიებს. რა რაოდენობის შემოწირულობები მიიღეს პარტიებმა, რომელ პარტიას ყავს ყველაზე მეტი უკანონო შემომწირველი და რა საცხადებენ თავად პოლიტიკური სუბიექტები. ნიკა მუკბანიანი ჩაგვერთვება დეტალებით. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. საგამომშვიდობისა. გენერალური აუდიტორის მოადგილის ნინო ლომჯარიას განცხადებით ყველაზე მეტი ოდენობის თანხით პაატა ბურჭულაძის პარტია დაჯარიმდა, რომლის 7 შემომწირველსაც ჯარიმის სახით 187 000 ლარი აქვს გადასახდელი. საქმე სამეტაბზე სასამართლო განიხილავს. მეორე ადგილზეა პატრიოტთა ალიანსი 183 000 ლარიანი ჯარიმით. ამ ორ პოლიტიკურ ძალას აუდიტის სამსახური უკანონო შემოწირულობას ედავება. მათგან განსხვავებით ქართულოსნებას დარღვევა ქველმოქმედებაში აღმოუჩინეს და 8000 ლარიანი ჯარიმით დააჯარიმეს. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან კი ამ მრჩეველთა მოსყიდვის ფაქტებს სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნების გამო მთავარი პროკურატურა იძიებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში უკვე დაჯარიმებულთა გარდა სხვადასხვა პარტიიდან უკანონო შემოწირულობების საკითხთან დაკავშირებით გამოკითხვაზე კიდევ 40 პირია დაბარებული. საერთო ჯამში დაახლოებით 1000-ზე მეტი პირი შემოწირულობა იქნა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის მიმართ შესწავლილი და 1000-ზე მეტი პირი უშუალოდ იქნა გამოკითხული და დღეისათვის 40 პირი არის დაბარებული გამოკითხვაზე. დაახლოებით 250,000 ლარის ჯარიმა დააკისრა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს აუდიტის სამსახურმა. გარკვეული შემთხვევები დღესაც მიმდინარეობს სასამართლო განხილვის ეტაპზე და ველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას. ან ერთი არის შედარებით ადრე გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც აჭარაში განხორციელდა ბატონ ლევან ვარშალომიძის მიერ. მეორე საკითხი შეეხება, ეს იყო გავრცელებული ინფორმაცია მარნეულში საჩუქრად ეტლის გადაცემის შემთხვევა. ინფორმაცია გავრცელებული იყო არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ საჯაროთაც, ეს იქნა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მიერ განხორციელებული. გარკვეული შეკითხვები არსებობს, შესაბამისად ჩვენს კომპეტენციას ცდება და მოკლებულ მასალებს უგზავნით პროკურატურას. ბურჭულაძის პარტიაში აცხადებენ, რომ შემოწირულობების უკანონობაზე საუბარი ნაადრევია, რადგან საქმე სასამართლო განიხილავს. პარტიის წევრი ნიკა მაჩუტიძე სანქციებს ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა დაფასებს. აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ ნაციონალურ მოძრაობასა და პატრიოტთა ალიანსში. ისინი უწყებას ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციურ პარტიებზე ზეწოლის ბერკეტად განიხილავენ. მართულ გუნჩი კი აცხადებენ, რომ თუ რომელიმე პარტიას აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილება არ მოსწონს, შეუძლია სასამართლოს მიმართოს. სასამართლოს თავისი, ესე ვთქვათ, ვერდიქტი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ამ საქმეებთან დაკავშირებით ჯერ არ გამოუტანია. შესაბამისად, თქმა, რომ ესე ვთქვათ, შემოწირულობები იყო კანონდარღვევით განხორციელებული, ჯერჯერობით სწორი არ არის, ვინაიდან სასამართლო ადგენს ამას, ამდენად იყო კანონდარღვევა ამ ყველაფერში. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს სტრუქტურა დღესაც არის პოლიტიკური ზეწოლის ბერკეტი. და იყენებენ მას, იყენებდნენ და დღესაც იყენებენ არასასურველი პარტიების დასასჯელად. ჩვენ ვთქვით, რომ ეს ჯარიმა არის უკანონო ჯარიმა. საარჩევნო კამპანია, სადაც იყო ზეწოლა, მოსყიდვა, კრიმინალების ჩარევა, ამის შემდეგ, ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის საქმეს აგზავნიან იმაზე. Ну, ზეწოლის და პოლიტიკური დევნის კიდევ ერთ განუმეორებელ მაგალითს ნახავთ, როგორც ჩანს. თუ რომელიმე პარტიას ამასთან დაკავშირებით ექნება ლეგიტიმური პრეტენზიები, ბუნებრივია ისინი გაასაჩივრებენ ამასთან დაკავშირებით. მე ეს ვერაფერს დავამატებ. კონკრეტულად кейს რომ საფუძვლებს გავცნობოდი, ასე არ ვიცნობ. შესაბამისად, ვერ გეტყვით, რამდენად საფუძვლიანია მათი ეს გადაწყვეტილება. წინა საარჩევნოდ პარტიების მხრიდან გაწეული ხარჯების ჯამური მოცულობა 39 მილიონ ლარზე მეტია. იმ შემთხვევაში, თუ უკანონო შემოწირულობების ფაქტები დადასტურდება, თავად შემომწირველებს თანხის ორმაგი ოდენობის, ხოლო იმ პარტიებს, ვისაც შეწირეს, ჩარიცხული თანხის ბიუჯეტისთვის გადახდა მოუწევთ. აუდიტის სამსახური პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის საბოლოო ანგარიშს 2017 წლის იანვარში გამოაქვეყნებს. მადლობა, ნიკა მუკბანიანი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.